მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფები ტაროს არხზე. ჩემი არხის უმრებო, ჩემი არხის გამომწერებო, მოგესალმებით ყველას. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ჯეინ ოსტინის ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. მისი გეგმები თქვენთან ერთად, უახლოესი პერიოდის პროგნოზი. ვნახოთ აბა, უახლოეს პერიოდში როგორ გეგმავს ჩაფიქრებული პიროვნება, რას გეგმავს თქვენთან მიმართებაში და როგორ წარმოუდგენია თქვენი ურთიერთობის პერსპექტივა მომავალში. ვნახოთ, რას ფიქრობს. ჯეინ ოსტინის ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. ჩაფიქრებული პიროვნების ფიქრები, გეგმები, რას ფიქრობს უახლოეს პერიოდში, ახლო მომავალში, რას ფიქრობს. ესე იგი, მისი გეგმები თქვენთან ერთად, უახლოეს პერიოდის პროგნოზი. მოდით ნახოთ პირველი ვარიანტი. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი პროგნოზები. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. პირველი ვარიანტისთვის ვნახოთ აბა, როგორ ხედავს ჯეინ ოსტინის ტარო თქვენს ურთიერთობას, მისი გეგმები თქვენთან ერთად, უახლოესი პერიოდის პროგნოზი. პირველი ვარიანტი. მისი გეგმები თქვენთან ერთად, უახლოესი პერიოდი. პაჟის ხმლები, ეს პაჟის კვერთხები ამოვიდა უფრო სწორად. პაჟის კვერთხი, ეს არის სიტუაცია, როცა ჩაფიქრებული პიროვნება ფიქრობს, მაგრამ ნაბიჯის გადადგმას არ ჩქარობს. სურვილს აღწევს, მაგრამ ნაბიჯის გადადგმაზე უკანიხევს. პასიურ მდგომარეობაშია. პერსპექტივა, აბა ვნახოთ ამ ურთიერთობის პერსპექტივა, ანუ ამ ადამიანის ქმედება, ნაბიჯები, როგორ ხედავს ამ ადამიანის ნაბიჯები. აი აქ ამოვიდა, ეს არის მეფის მონეტები. ზურგშექცევით, ეს არის სიტუაცია, როცა ჩანს მეუღლეც და აგრეთვე საყვარელი მეგობარიც. საუბარი გვაქვს პირად ურთიერთობაზე, როცა პირად ურთიერთობაში ქალს ყავს მეუღლეც და საყვარელი მამაკაციც. მეუღლე ზურგშექცევით არის ქალის მიმართ და მოდით ვნახოთ აბა, ვისთანაც უფრო მეტი ცნობებით არის აი ეს ქალბატონი, ვნახოთ მასზე, ხო? რას აპირებს უახლოეს პერიოდში ამ ქალთან მიმართებაში? რა აქვს გულში? რა აქვს გულში? ვნახოთ. ეს არის ოთხიანის მონეტები. რას გვეუბნება ახლა ეს არკანი ჩვენ? როგორც გითხარით, არ ჩქარობს ეს პიროვნება. მოსწონს, ახიბლავს აი ეს სიტუაცია, ის მდგომარეობა და ის ურთიერთობა, რა ურთიერთობაშიც იმყოფება ის დღეს თქვენთან ამ ეტაპზე. კი ბატონო, ეს გასაგებია უკვე მისი პოზიცია ჩვენთვის. და ვნახოთ უახლოეს პერიოდში რას ფიქრობს ეს პიროვნება ამ ქალბატონის მიმართ. რას იფიქრებს უფრო სწორად, პოზიცია მაინტერესებს მისი. უახლოესი პერიოდი, აი სადღაც რამდენიმე თვე. რას იფიქრებს? ათიანი ხმლები, ეს არის ძალიან მკვეთრი საქციელი ამ პიროვნების მხრიდან. ძალიან მკვეთრი.
და თქვენ შეგიძლიათ დაგუგლოთ და ნახოთ ათიანი ხმლები რასაც ნიშნავს. ტარო რაიდერის რაიდერ ვაითის არკანების მიხედვით მნიშვნელობა, აი ათიანი ხმლები ნახეთ, ამისი მნიშვნელობა. ეს არის აი როიტყვენ ლახვარის ჩაცემა ადამიანის გულში ამ პიროვნების მხრიდან. რამდენიმე თვეში ეს გამოიკვეთება, ეს ურთიერთობა, მაგრამ მოდით ეს არ გვინდა, ეს არკანი ამ ქმარს რატო დავადეთ ხო? ქმარი თავის ადგილზე მშვენივრად დგას, ძალიან კარგი მეუღლე, მაგრამ რაღაცნაირად თქვენ არ გინდათ ეს პიროვნება, იმიტომ რომ გამოჩნდა თქვენ ცხოვრებაში რაღაც ახალი პიროვნება, რომელმაც უფრო მიიზიდა თქვენი გრძნობები. კი ბატონო, კარგი, გასაგებია. გასაგებია, უკვე თქვენთვისაც გასაგებია ეს პიროვნება, როგორ აპირებს თქვენთან ურთიერთობის გაგრძელებას, ურთიერთობის დალაგებას და ასე შემდეგ და საერთოდ რა აქვს გეგმაში. მოდით შევეკითხოთ სხვა ფორმულირებით, დავუსვათ ახლა ეს შეკითხვა, რა აქვს გეგმაში თქვენთან მიმართებაში, აი ამ პიროვნებას. ამ პიროვნებას რა აქვს გეგმაში? აქ ჩანს მესამე პიროვნება, ქალბატონი. ეს რაღაც უკვე სამკუთხედს გავს, თითქოს ეს ურთიერთობა სამკუთხედს. და აბა ვნახოთ აი ამ ქალბატონთან და აი ამ მამაკაცთან ურთიერთობის პერსპექტივა თუ არის. თქვენთან რომ არ არის პერსპექტივა, ეს უკვე ჩანს. მაგრამ აი აქ ვნახოთ აბა აი ეს მამაკაცსა და ამ ქალს შორის ურთიერთობის პერსპექტივა. ურთიერთობის პერსპექტივა არის იმ ქალბატონთან, მაგრამ ეხლა რამდენად გაგრძელდება ეს და დაოჯახებით თუ გაგრძელდება, ეს უკვე სხვა თემა. რამდენადაც აი აქ აქაც ჩანს ეს ქალბატონი გათხოვილი, დაოჯახებული. როგორც ეტყობა ამ თქვენს მოწონებულ, ამ თქვენს რჩეულს, მოსწონს დაოჯახებულ ქალბატონებთან, ასე ვთქვათ, უხეშად რო ვთქვათ, თქვენ არ გეწყინოთ, მაგრამ დრო სტარება. გესმით? რამდენადაც ის განთავისუფლებული იქნება იმ პასუხისგებლობისაგან, რასაც ქვია დაოჯახება. ხო გესმით? ასეთ მამაკაცზე თქვენ არ უნდა დაგწყდეთ გული, ჩემო კარგო, და არც უნდა მოელოდეთ მისგან რამე ისეთ სერიოზულ ნაბიჯებს. რაც შეეხება თქვენს მეუღლეს, რომელიც ძალიან კარგად ჩანს აქ, ძალიან კარგი მეუღლე ყავთ თქვენ, მოდით ვნახოთ მეუღლის გეგმები, ხო? ჩვენ დღეს ვსაუბრობთ ჩაფიქრებულ პიროვნებებზე. ამ სიტუაციაში გამოჩნდა პირველ ვარიანტში საყვარელი მამაკაცი, როიტყვან მეგობარი, თქვენ ცხოვრებაში და აგრეთვე მეუღლეც, ხო? საყვარელ მამაკაცთან არ გამოგდით ურთიერთობის, ასე ვთქვათ, აწყობა, გრძელვადიანი აწყობა, რასაც ქვია დაოჯახება. რამდენადაც ამ პიროვნებას, აი რეზიუმეს სახით გეუნებით ახლა, რამდენადაც ამ მამაკაც ხიბლავს ცოლიან, უფრო სწორად, დაოჯახებულ ქალბატონებთან ურთიერთობა და დროსტარება. Ну, каргит. და შეეხება ახლა მეუღლეს, აბა ვნახოთ მეუღლის ჩანაფიქრი უახლოესი პერიოდის გეგმები თქვენთან მიმართებაში. თქვენთან მიმართებაში, ჩემო კარგო, თქვენ მის ხელში, თქვენ ამას ვერ ხედავთ, თორე მის ხელში უნდა იყოთ ბედნიერი. ბედნიერი ქალი უნდა იყოთ. და აი ამ ბედნიერებას უნდა ხედავდეთ, მაგრამ ამ ბედნიერებას თქვენ სხვასთან ეძებდით. გესმით? სხვასთან, რომელიც არ იყო თქვენი ბედი. აი თქვენი ბედი არის ეს და აი ამ ბედთან უნდა ეძებოთ თქვენი ბედნიერება. მოდით ვნახოთ წლევანდელ წელს როგორ ხედავს თქვენს მეუღლესთან ამ თქვენს ურთიერთობას. წლევანდელ წელს. აქ ჩანს ორიანის მონეტები. თქვენ რაღაცნაირად ხართ ნოსტალგიურ, ცოტა არ იყოს დეპრესიულ განწყობაზე და ხდება შეგუება ამ სიტუაციისა, რაც ვიტყვან ბედმა გარგუნათ. ყოველ შემთხვევაში ეს რამდენი ხანი გაგრძელდება ეს თქვენი შეგუება, ეს უკვე აქ აღარ ჩანს, იმიტომ რომ ეს არის საჯარო გაშლა, ეს არის მოკლე ინფორმაცია და ჩვენ ვსაუბრობთ ასეთ თემაზე. მისი გეგმები თქვენთან ერთად. უახლოესი პერიოდის პროგნოზი. უახლოესი პერიოდის პროგნოზი არის ასეთი პირველი ვარიანტისთვის. შემიძლია გაჩვენოთ ეს არკანები, ის ასე გამოიყურება. ენახეთ ულამაზესი დასტა ჯეინოსტინის ტარო, მინდა გითხრათ. ძალიან მეტყველი, ძალიან შინაარსიანი, თითოული არკანი.
ძალიან კარგად გადმოსცემს ადამიანის ემოციებს. ეს რაც შეეხება პირველი ვარიანტის ინფორმაცია, თუ ჩაფიქრებული პიროვნება მასთან მიმართებაში, რას გეგმავს უახლოეს პერიოდში. მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი. აბა ვნახოთ მეორე ვარიანტისთვის რა ინფორმაცია აქვს. ჯეინოსტინის ტაროს. მეორე ვარიანტისთვის. ვსაუბრობთ ასეთ თემაზე. მისი გეგმები თქვენთან ერთად. უახლოესი პერიოდის პროგნოზი. მისი გეგმები თქვენთან ერთად. პირველი ვარიანტი. მისი გეგმები. აქ სამიანის თასები ჩანს. ეს არის ერთგვარი გამარჯვება, რომანტიული ურთიერთობა, სიყვარულის სისავსე, ემოციების სისავსე, ზეიმი, სულის ზეიმი. აბა ვნახოთ. შემდეგ ოთხიანის კვერთხები. ოთხიანის კვერთხები. რას გეგმავს ის ადამიანი თქვენთან ერთად? თქვენთან ერთად გეგმავს აქვს მას რაღაცა ჩანაფიქრები, გეგმები და თქვენთან ერთად მოიაზრება მისი ცხოვრება. აი ძალიან კარგად მინდა გითხრათ და გაგახაროთ. მისი ფიქრები, მისი გეგმები უახლოეს პერიოდში ჩანს ასე. სისავსე, სისავსე, ზეიმი, სულიერი ზეიმი და მიღწეულის მიღწევა. მიღწეულის მიღწევა კი არა, და ჩაფიქრებული გეგმების მიღწევა უფრო სწორად. და იცით რა, რა დონეზე მიღწევა, რომ აი მოლოდინს რომ აჭარბებს და იმაზე მეც რომ მიაღწევს ადამიანი, რაც გონია. აი რაღაც აი ესეთი. მისი ჩანაფიქრები ასეთია თქვენთან მიმართებაში. თქვენთან მიმართებაში. თქვენ ამ ურთიერთობაში იცით როგორ გრძნობთ თავს, როგორც თევზი წყალში. ძალიან თავისუფლად და თქვენს თავს ანცობის უფლებასაც კი აძლევთ, იმდენად ხართ განებივრებული მისგან, აი ამ ურთიერთობაში. მოდით ვნახოთ როგორ ხედავს ჯეინ ოსტინის ტარო 2022 წელს თქვენ ორისთვის. აბა ვნახოთ როგორ ხედავს ჯეინ ოსტინის ტარო თქვენ ორისთვის. ამოხვედით თქვენ ბედნიერებაში და ამოხვედით ამავე დროს ვალეტის აგური, თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება ორივე ერთად, აი იმიტომ გეუბნებით, არის ძალიან ძვირფასი მნიშვნელობის არკანები, ორი მნიშვნელობაზე დგესმით, თან მთავარი არკანიც არის და თან კიდევ პატარა არკანებიც. აი ნახეთ ვალეტის მონეტები მაგალითად და ამავე დროს ვარსკვლავები, გესმით? ეს არის ბედნიერების მომტანი არკანი. თქვენ გრძნობთ თავს ბედნიერად ამ ურთიერთობაში. მე არ ვიცი ახლა გავაგრძელო თუ არა. იმდენად კარგი სიტუაცია ჩანს, იმდენად ბედნიერი სიტუაცია ჩანს, რომ მოდით კიდევ გავაგრძელებ. აი მაგალითად 2022 წლის დასასრულს როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობაში? თქვენს ურთიერთობაში. აი ნახეთ, ეს არის ოთხიანის თასები. მე ვერ გეტყვით, რომ 2022 წლისთვის მოხდება, 2022 წლის ბოლოსთვის მოხდება თქვენი დაოჯახება და დაქორწინება, მაგრამ პიროვნება, რომელიც თქვენ ცხოვრებაშია, ისევ არის ძალაში. ისევ არის ძალაში, გაკვირდებათ და მას უნდა რომ იყოთ ერთად. აი ეს არის. უფრო მეტი ინფორმაცია თქვენ შეგიძლიათ მოიპოვოთ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის დროს. ეს არის საჯარო გაშლა, ჩემოკარგო, ეს არის მოკლე ინფორმაცია და ჩვენ ვისაუბრეთ ორი ვარიანტისთვის ასეთ თემაზე. მისი გეგმები თქვენთან ერთად. უახლოესი პერიოდის პროგნოზი. უახლოესი პერიოდის პროგნოზი ასეთია და მისი გეგმებიც მოგახსენეთ. ასეთი იყო ეს ორი ვარიანტის ინფორმაცია, ჩემოკარგებო. აი ნახეთ მეორე ვარიანტი ისე მოიყურება. აი ნახეთ თქვენ და ის. ხედავთ? აი ესე მეტყველებს ტარო. ესეთ ინფორმაციას გვაწვდის ჩვენ ტარო და ესე გვეხმარება.
გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ჩემოკარგებო ვიდეოს ქვემოთ დააწკაპეთ, დაალაიქეთ. ეს მადლიერება აუცილებელია, ამ მადლიერებს გამოხატვა აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის, რომ იმუშაოს ამ პროგრამამ ისე, როგორც თქვენს გულს გაეხარდება. მოგესმით? აგრეთვე ეს მადლიერება აუცილებელია ტაროსთვისაც, თვითონ აი ამ დასტისთვის, რომ უფრო უკეთესად იმუშაოს და ზუსტი ინფორმაცია მოგვაწოდოს. ჩვენთვისაც, რა თქმა უნდა, ძალიან სასიამოვნო და ძალიან სასურველია თქვენი ყოველი მოწონება და ყოველი დალაიქება და ყოველი პოზიტიური კომენტარი და აგრეთვე ტაროს არხის წარმატებისთვის, ხომ ეს აუცილებელია, რამდენადაც YouTube-ის არხი თვითონ მთლიანად YouTube-ის არხი, თვითონ ამ პატარ-პატარა არხებს, რომელიც ვართ, ესე იგი, ამ დიდი YouTube-ის ქვეშ გაერთიანებული, ამოწმებს აი ამ არხების წარმატებულობას ლაიქების რაოდენობით, გესმით? და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი ეს თქვენი ჩუმი მოწონება გამოხატოთ ხილულად და დააწკაპოთ ვიდეოს ქვემოთ, დალაიქოთ. რისთვისაც წინასწარ დიდ მადლობას მოგახსენებთ. ასე რომ, შემოკარგებო, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კიდევ წინა საახალწლო კი არა და ახალი წლის დღეებია კიდევ, სანამ ძველით ახალი წელი დადგებოდეს. დღეს ღამე არის შობის ღამე, მინდა წინასწარ მოგილოცოთ ქრისტეს შობის აი ეს ულამაზესი დღესასწაული და დაესწარით მრავალ, შემოკარგებო, გისურვებ წარმატებას, ბედნიერებას, დაოჯახებას და ყველაფერს, ყველაფერს კარგს. აი რასაც თქვენი გული მოისურვებს, აი ისეთი წელი ყოფილიყოს თქვენთვის. ვისაც პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა მოესურვება, ვიდეოს ქვემოთ არის ინფორმაცია, გადახედეთ ამ ინფორმაციას და მე კონტაქტეთ მომწერეთ და უფრო მეტი ინფორმაცია მიიღეთ პირადად გასაუბრების დროს. მომავალ შეხვედრამდე ღვთისმფარველობა ქონოდეთ და კიდევ და კიდევ ბედნიერი ახალი წელი ყოფილიყოს ეს წელი თქვენთვის. მომავალ შეხვედრამდე.